ეს კადრები ისრაელის თავდაცვის ძალების მიერ ჰამასის ერთ-ერთ გვირაბშია გადაღებული. გვირაბების ქსელი ღაზის სექტორის მიწისქვეშ უდიდეს სამხედრო კომპლექსს წარმოადგენს. ისრაელის თავდაცვის ძალების უმთავრესი მიზანი სწორედ ამ გვირაბების განადგურებაა. ექსპერტების შეფასებით მიწისქვეშა ინფრასტრუქტურას თავად ჰამასისთვისაც უდიდესი სტრატეგიული მნიშვნელობა აქვს, რადგან სწორედ ასეთ გვირაბებშია თავმოყრილი ტერორისტული დაჯგუფების საბრძოლო პოტენციალი. მასში არის განთავსებული, როგორც აღნიშნე, კაზარმებიც, მართვის პუნქტებიც, ასე ვთქვათ, თავშესაფრებიც და მცირე კაზარმებიც კი. პლუს ამას არის ინფორმაცია, რომ ზოგიერთ მის ნაწილში სამხროებიცაა მოწყობილი, სადაც იწყობა, ასე ვთქვათ, ისრაელისგან მალულად ის არაკეტო შეიარაღება, რომელიც ბოლო დღეებში აქტიურად გამოიყენება. ჰამასის მიწისქვეშა ინფრასტრუქტურის შესახებ ინფორმაცია უკიდურესად მწირია. უცნობია სად და რა ფართობისა და დანიშნულების გვირაბებია მოწყობილი. საერთაშორისო მედიის ცნობით, რამდენიმე კვირის წინ ისრაელის ტერიტორიაზე განხორციელებული მასშტაბური იერიშის დროს ჰამასის დაჯგუფების წევრებმა ასეთი გვირაბებითაც ისარგებლეს და ასე მოხვდნენ ისრაელის ტერიტორიაზე. ექსპერტების შეფასებით, სახმელეთო ოპერაციის გარეშე გვირაბების სრულად განადგურება თითქმის შეუძლებელია. ასევე დიდ რისკებთანაა დაკავშირებული სამხედრო სახმელეთო ოპერაციაც. აქ საქმე არის სიბნელესთან. აქ ვერავთარი артиლერია ვერ დაგიჭერს ხარს, კავში გაბლობის პრობლემები არის. ვინაიდან მიწისქვეშეთში რადიოტალღების გავრცელება ისე არ არის, როგორც ზედაპირზე, საკმაოდ შეფერხებულია. ფაქტიურად ერთი მებრძოლი, პირველი მებრძოლი იბრძვის. საცეცხლე ხარდაჭერაც როგორც წესი არ არის. ეს არის საკმაოდ რთული პირობები ბრძოლის საწარმოებლად, უაღრესად რთული და შესაბამისად აი ამისთვის უნდა იყოს მომზადებული მებრძოლი. ისრაელის თავდაცვის ძალები ღაზის სექტორის გარე პერიმეტრზე არიან მობილიზებული. საჰაერო იერიშები კი ყოველდღიურად მიმდინარეობს. ისრაელის თავდაცვის ძალების ოფიციალური განცხადებით, სამიზნეებია ჰამასის სამეთაურო პუნქტები, შეიარაღების საწყობები და ის ადგილები, საიდანაც ისრაელის ტერიტორიაზე სარაკეტო იერიშები მიაქვთ. ყოველ საჰაერო იერიშს თან ახლავს ღაზის სექტორიდან ცნობები მშვიდობიანი მოსახლეობის დაღუპვის შესახებ. ექსპერტების შეფასებით, ჰამასის გვირაბები სამოქალაქო ინფრასტრუქტურის ქვეშ გადის და შესაბამისად მშვიდობიანი მოსახლეობის დაშავების რისკი ამის გამოა გაზრდილი. მნიშვნელოვანი რაც არის, არის ის, რომ გადის საცხოვრებელი სახლების ქვემოთ, გადის სკოლების, საავადმყოფოების და სხვადასხვა შენობების ქვემოთ. ასევე საგულისხმოა ის, რომ ღაზა დღეს ალბათ ყველაზე მჭიდრო დასახლებულ პუნქტს წარმოადგენს და ხშირ შემთხვევაში მსგავს ტუნელებთან მიმართებით რაიმე სამხედრო ოპერაციის დაგეგმვა დიდ სამოქალაქო მსხვერპლთანაც არის ხოლმე დაკავშირებული. ისრაელის არმია მუდმივად მოუწოდებს მშვიდობიან მოსახლეობას, რომ დატოვონ ღაზის სექტორის ჩრდილოეთი ნაწილი. სადაც მათივე ინფორმაციით ჰამასის მიწისზედა და მიწისქვეშა ობიექტები ყველაზე მეტადაა კონცენტრირებული. ექსპერტების შეფასებით, ახლა ისრაელი ერთგვარი დილემის წინაშე დგას. ჰამასის განადგურება გვირაბებზე იერიშის გარეშე ურთულესია. გვირაბების განადგურება კი მხოლოდ საჰაერო ოპერაციებით თითქმის შეუძლებელი. ამ ინფრასტრუქტურის არსებობა მითუმეტეს მისი დიდი ნაწილი არის, ასე ვთქვათ, ისრაელისთვის მალულად მოწყობილი, არ იცი ზუსტად ვთქვათ სად არის ყველა ამოსასვლელი და ასე შემდეგ, სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს, იმიტომ რომ მუდმივი საფრთხის ქვეშ იქნება, რომ როგორც მინიმუმ არ დაუშვას, რომ რაღაცა მსგავსი განმეორდეს, რაც ჩვენ რამდენიმე კვირის წინ ვნახეთ. ამას დღეს აქვს იმის რესურსი, რომ სრულად გადაიტანოს მისი ოპერირება, ну თუ სრულად არა, უმეტესწილად მაინც ამ გვირაბების ქვეშ და დროებით შეაფაროს თავი, ხოლო დეესკალაციის შემდეგ, ან ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების მიღწევის შემდეგ ამოვიდეს მიწისზემოთ. ისრაელის ოფიციალური განცხადებით, ფულისა და მასალის დიდი ნაწილი, რომელიც მსოფლიომ ღაზას წინაომების ზარალის ასანაზღაურებლად გადასცა, ჰამასმა სწორედ გვირაბების ასაშენებლად გამოიყენა. ამ დროისთვის არ არის ცნობილი ისრაელის საჰაერო იერიშების შედეგად ჰამასის გვირაბების რამდენი პროცენტია განადგურებული. ამ ეტაპზე ასევე უცნობია, დაიწყებს თუ არა ისრაელი სახმელეთო ოპერაციას ჰამასის მიწისქვეშეთში. გიორგი თუხარელი, ევრონიუს ჯორჯია.